სავალალოდ გამოიყურება გორშის სამეფო ქუჩაზე ისტორიული შენობა, რომელიც მე-19 საუკუნით თარიღდება. ამ შენობაში გორის ვაჟთა გიმნაზია იყო განთავსებული, ბოლო წლებში კი კულტურის ცენტრი ფუნქციონირებდა. ისტორიული შენობის დანგრევას გორის მერია მშვიდად ადევნებს თვალს. ფორმულას რეპორტიორი ლადო ბიჭაშვილი გვეტყვის უფრო მეტს დანგრევის პირას მისულ ისტორიული შენობის შესახებ. ზგუერთდება ახლა პირდაპირ ეთერში. Ასე გამოიყურება გორში ისტორიული შენობა, რომელიც დანგრევის პირას არის მისული შენობა სახურავი. გადახდილი აქვს ჩამონგრეულია ჭერი ინგრევა, კედლები კედლებზე, ხეები ამოსული ამფონზე კი გორის მერიამ. Რაც გააკეთა ის არის რომ ფასადის მხარის მეტალოს ფანჯრები ჩასვა, რასაც ადგილობრივები ხელისუფლების მხრიდან დაცინვათ აფასებენ ადგილობრივების წუხილს. Ამასთან ერთად იწვევს ისიც რომ შენობა დაცვის სისტემიდან მოხსნილია, შენობაში შედიან უცნობი პირები და რამდენჯერმე იყო ხანძრის გაჩენილი შემთხვევაც. Შენობა არის ძალიან ძიმე მდგომარეობაში, აუცილებლად ჭირდება კაპიტალური რემონტი. უკანა მხარეს ეზოში თუ შეხვალთ, ნახავთ რომ კედელში ამოსულია საკმაოდ დიდი ხეები უკვე და ეს ანგრევს რასაკვირველია შენობას. Შიგ ხანძრის შედეგად ჩამონგრეულია, დაწვრილია ადგილები, აი ამ ბოლო რამდენი ერთი კვირის წინ ხანძარი გაჩნდა პირდაპირ კაბინეტს ვეზახდით ხოლმე აქ მეორე სართულზე. Da, și zgamlelma troze aghmoachines alebi ro dainaxes da boli tore agarferi agarafes gadaarchenda. Garegnulat nebismieri adamiani itqis ro gasaketebelia fasadi panjrebi esa isa. Magram auchilebelia ekspertis daskunam gradobaze imis saphozoze unda gaketdes mere gasamagrebeli ikneba. Mzidi construcțiebi tu arikneba gasamagrebeli da khartavritsva daideba erti problema akhome budget chari tu ara shsebamis tahebi gatvalisnebuli meore problema shenoba kulturuli memkvedrobi zeglebs ekutnis tu ara da ukve sva rezhimshi gadades mis rehabilitatsia da mesame problema ari sakhmis chodna da profesionaluri midgoma rotsa ar ari arts erti arts meore jer gegma chamoqalbebuli da amdros metaloplasmasis panjrebs vav es ari tarmoudgeneli წინ დაუხედაობა ბიუჯეტის ფლანგვაზე რომ აღარაფერი თქვა, იმიტომ რომ აბსოლუტურად ძალიან ცნობილი გამოცდილება კონსერვაციის რეჟიმი. Tu rodis mohteba istoriuli shenobis reabilitatsia am sakitxze Goris meriashi komentars araketeben tumtsa adglobrivebi da am kuchadze mtskhovreblebi moitkhoven shenobis daukhonebli reabilitatsias radgan mati ganzkhadebit dro shenobis tsina aghdeg mushaobs da im shemtkhovashi tu drouli quratkheba arikneba shenoba mtlianat ganadgurdeba da daingreba.